ამ კვირაში და ოქტომბრიდან Forbes კვირას მანა მანჯგალაძის საქმიანების უბრუნდება, რომელიც თავის საავტორო ისტორიებში მან მოასწრო და Forbes-ის რეიტინგის ლიდერი სამშენებლო კომპანია ანაგის ისტორიად შემოგთავაზა. ეს ისტორია ეკუთვნის ხადია თავად კომპანიას, მის დამფუძნებელს ზაზა გოგოტიშვილს, რომელმაც აგურ-აგურ არამხოლოდ თავისი დამკვეთების შენობები აღმართა, არამედ საკუთარი კომპანია ანაგიც, ერთ-ერთი გამორჩეულად მყარი ანაგებია ქართული ეკონომიკის, ქართულ კომპანიებს შორის და ამას მათი შემოსავლებიც და პორტფელიც ადასტურებს. ანაგი გასულ წელს იუბილარი გახლდათ და 30 წლის იუბილე Forbes-ში ირაკლი ბოქოლიშვილის ყდაზე განთავსებით და ისტორიითაც აღინიშნა. ჩვენთვის ქართული ბიზნესის მხარდაჭერა და დღესასწაულები გრძელდება სწორედ იმ დამსახურების გამოც, რითაც წელს კიდევ ერთხელ მოუბრუნდით საქმიანებში ერთ-ერთ ყველაზე მყარად ანაგებ ქართულ კომპანია ანაგს და მის დამფუძნებელს. ახლაც როცა ბათუმში ახლადაშენებულ სტადიონში ჩაული, შვილები ტრადიციულად კითხავენ: ეს ჩვენია? მერე მეგობრებში იტყვიან: ჩვენი აშენებულიო. მისთვის ამაზე კარგი მოსასმენი არაფერია. გადათვლის და 4 მილიონ კვადრატულ მეტრზე მეტი აქვს ნაშენი, 2-ზე მეტი შენობა ნაგებობა და ეს ყველაფერი 31 წლიანი შრომის შედეგია. Time-lapse-მა რამდენიმე წამში ჩაატია რამდენიმე თვიანი შრომა, რესურსი, დრო და ნერვიულობა. მაგრამ მაინც მშენებლის პროფესია სხვებისგან განსხვავებით ყველაზე თვალსაჩინოდ აჩვენებს შრომის შედეგს. ეს მის მეგობრებს რო უყვება, რომ ეს ჩვენია და ის ჩვენი გაკეთებულია. ეს რა მთელი ხო, ამას უკვე ეს ხარშტაგრიცვით ორგანიზაცია მოგეთ. ესეთი შემოსავლის ეს წყარო, როცა ბავშვი შვილი შენი და შენ ამით ამაყობ, ეს გაცილებით ცოტა მეტია ვიდრე ხარშტაგრიცვა და ცოტა მეტია ვიდრე ფინანსური ამოცდილება. თბილისის იუსტიციის სახლი, ქუთაისის აეროპორტის ახალი ტერმინალი, მესტიის აეროპორტი, ბათუმის პიაცა, გალერეა თბილისი, სასტუმრო ჰილტონი, რუმს ჰოტელი კოხტა, გაგუას კლინიკა, მარჯანიშვილის მოედანი, ბათუმის ოპერა, ისტფოინთი, თბილისის აკრებულოს რეაბილიტაცია და კიდევ ბევრი. ახლა იმითაც ამაყობს, რომ ეს ყველაფერი ნასესხები ფულით დაიწყო და ვერც კი წარმოიდგენდა ისე გაგრძელდა. ხოლო რაუნდენიმე წელია 300 მილიონიან ზღვარს გადავაბიჯეთ. თორსა 40-50 მილიონს ბიუჯეტში თანხას იხდი. ფიქრობ რო ხო ისეთია რა. მახსოვს თემური ჭონია სასტუმრო სააშენები, თემური დაასახელა ციფრი, რომ ამდენს ვიხდი ბიუჯეტში და ჩემთვის იყო წარმოუდგენელი რამ. და დღეს როცა უკვე ამხელა ციფრებზე ვარ გასული, ხო. მაგრამ მაშინაც წარმოუდგენელი იყო, ეს იყო დაახლოებით 15 წლის წინ. ბათუმში გოგოტიშვილები ძველ სახლში ცხოვრობდნენ. ერთხელაც მშობლების შემოსავალი დაიანგარიშა. მიხვდა, რომ ამ ფულით სახლს დიდხანს ვერ ააშენებდა. მაშინ გადაწყვიტა და მშენებელი გახდა. თავიდან ველომდე შეიძლება პრაგმატული დამოკიდებულებით მეცხრე კლასში როცა ვიყავი, მაშინ უკვე ფიქრობდი, რომ სახლი უნდა ამშენებინავეთ. მიუხედავად იმისა, რომ ნორმალურად და საშუალო ოჯახად ვითვლებოდით, არანთ არ ყოფნი და ის შემოსავალი და აქედან და აქედან ამან განსაზღვრა. მე იყო დღისით სამსახური, საღამოს ლექციები. ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირი და სამშენებლო ტრესტები. შენებლობაზეც მოეწყო. დრო რომ არ შეცვლილიყო, დღეს ალბათ ჩინოვნიკი ვიქნებოდიო. მაგრამ მალევე მოიშალა საბჭოეთი. პირველი კოოპერატივებიც გაჩნდა და დაიწყო სხვანაირი, გაუკვალავი და რთული გზა. ბათუმის ღვინის ქარხანა იყო პირველი ობიექტი, სრულიად შემთხვევით მე და ჩემი პარტნიორი, ეს ფეხით მას არც მანქანა. შემთხვევით შევიარეთ და შევთავაზეთ ჩვენი მომსახურება, ჩვეულებრივად რა იმ შენებლები ვართ და საქმე დასესხები $300 დაიწყეს. პირველი ობიექტიდან შემოსული თანხი სამუშაო იარაღები იყიდეს. ფუნქციები გადაინაწილეს, პარტნიორი ლაპარაკობდა, მე კი გამბედაობა არ ყოფნი და ხმა ამომეხო. პირველი ოფისი მოძრავი და თან საზიარო ჰქონდათ. წარმოტებული და საიდან დაიწყო ეგ აჩენი? პირველი გადაადგილების საშუალებაც და პირველი ოფისიც. აი წინ ჩვენ ეს ხედი და უკან ჰქონდა მაშინდელი თელი დოკუმენტაცია და ის ეგრეთ წოდებული შენებლობი თუ არ მოიწამლები, ძიმეში რომას ვერ გაუძლებო, ფიქრობს და იმ დროს იხსენებს არმატურას, რომ ეზიდებოდა და ცემენტ ზელდა. დღეს კი ეცინება, მაგრამ მოიწამლა, მოეწონა და დარჩა. ეტონი და არმატურა უნდა უყვარდეს. ხო, რაც გაიცეთი? ტალახი. ხო, რა ვიცით, ხო, რაღაცა ნორმირებული წესი და რიგი თუ აქვს ცხოვრების და ესეთი აი ისეთი მკაცრად გაწერილი შენებელი ვერ იქნება.
ეს დღეს ყავს ანაგ 3000 თანამშრომელი, თორემ მაშინ მუშებიანად სულ 9 იყვნენ. გვერდი გვეტყოფნისას დააფასა მუში შრომა. თავარი ამ საქმეში მუშა და სამშენებლო მოედანია. ამიტომ ანაგში წესადაა, ოფისი უნდა ემსახურებოდეს მათ. მაშინ ეძებდნენ დამკვეთებს და შრომობდნენ ფიზიკურადაც. სატელეფონო წიმში ვეძებდით, ობიექტების მისამართი სადმისული ყავით არც ის არ ვიცოდით რა და ერთ კალბატონი ავიყვანით, რომელიც ეს მისამართებს ამოიღებდა ხომ და დარიკავდა ჩვეულებრივად მისაღებში და ეტყოდა რომ შეხვედრა რა გვინდა და იქ ვინმე რიგითი წარმოების მთავარი ინჟინერი თუ მიგვიღებდა უკვე ესე ვიყავით. ჩავარდნილი წელი არ ქონია, დამკვეთები კარგახანია აქეთ აკითხავენ. ყველა ხელისუფლების დროს საჭირო იყო ყოველთვის ტექნოლოგიურად რთულ ობიექტებზე. დამკვეთმა იცის ანაგის სტანდარტი, ხარისხი და პასუხისმგებლობა. დერეფანში ახლა აშენებული პროექტების ფოტოებია. გასახალისებელია, ამბობს, იმ პროექტსაც გვაჩვენებს მხოლოდ ქაღალზე დახატული რომ იყო და არა დახაზული. ეს არის ქობულეთი, ეს არის ჩვენ პირველი ესეთი დიდი პროექტი, რომელიც გასაღებ ქვეშ ჩავაბარეთ. ავი ჯამდემისული ჩვენ გაკეთებულია და პროექტი მოგესენებათ იყო ერთ პორცელზე. ყველაზე საინტერესო 2000-იანი წლებიდან იწყება. დიდი მშენებლობების ბუმი და უცხოელი ინვესტორები. სწორედ მათ უმადლის ამ დარგის განვითარებას. დამოკიდებულება სხვა არის, მიდგომა სხვა არის, ყველაფერი სხვა, ტექნოლოგიები და ყველა თუნდაც პატარა პროექტი იყოს, თუნდაც ჩვეულებრივი სტანდარტული საცხოვრებელი სახლი იყოს, იქიდან დაწყებული და საკმაოდ რთული პროექტები გვაქვს უცხოელ დამკვეთებთან, დამკვეთების გაკეთებული, ამ ბევრი რამე გვისწავლია რა. და დღემდე გრძელდება ეს. დღეს მისი ყოველდღიურობა ოფისია. გაწერილი დღეები, საათები, ტელეფონი, მეილები, ნახაზები, შეხვედრები, უკვე დაგეგმილი სამი წელი და არანაირი რეკლამა, სახელმწიფო და კერძო დაკვეთები, განსხვავებული სპეციფიკის სამოქალაქო და სამრეწველო ნაგებობები. წელს კი პირველად შედგა ფეხი დეველოპმენტში. ახალი გამოწვევაა და მნიშვნელოვანია, ანაგის სტანდარტი აქ მცხოვრებმაც იგრძნონ. სამოსახლო თავისი პარკით პრაქტიკულად უკვე გაყიდულია. 70%-ზე მეტი პანდემიის დროს გაიყიდა. სამომავლო ბოვლა და პარტნიორობაც ანაგმა აიღო. 16-17-ში დამთავრდება და თითქმის გასაღები ქვეშ იქნება პროექტი მიყვანილი. მინდა რომ განსაკუთრებული ხაზგასმული ხარისხი ქონდეთ, იმიტომ რომ ჩვენი პირველი პროექტია. ანაგის გარანტია დამკვეთის ფუფუნება და კომპანიის პასუხისმგებლობაა. არის შენობები, რომელსაც 10-20 წლიანი გარანტიები აქვს აღებული. ამიტომაც კომპანიის ინტერესში თავიდანვე დევს ხარისხის ფორმულა. ახლის აშენებაზე რთული ძველის რეკონსტრუქცია, მაგრამ უყარს ძველთან შეხება. ორბელიანის მოედანი, კოლმეურნეობის მოედანი, პუშკინის ქუჩა, ახლა გუდიაშვილის სკვერი და 14 პროექტი ერთად. გალერეა თბილისი ანაგის რთულ პროექტებში შედის. 18 თვეში 41000 კვადრატული მეტრი აშენდა მეტროს გვირაბის თავზე. სანტიმეტრის ზდომილებაც და შედეგი დამანგრეველი იქნებოდა. თავიდან ბოლომდე მეტროს გვირაბზე ვზივარ. თეატრები ფუნქციონირებდა. არც თეატრი და არც მეტრომეტის მეტრო არ გაჩერებულა არც ერთი წუთი. სამუშაო დღეები ოფისი, უქმე დღეები ობიექტები და სახლში როგორც ამბობს სტუმარივითაა. ბათუმში ის ახალ აშენებული სახლის დაძველდა, ახალი უნდა ააშენოს. გურიის სახლში კი მისი კოლექციის დიდი ნაწილი ინახება, ისევე როგორც ოფისში, წიგნები და ძველი რუკები. წიგნებს იმ დროიდან ყიდულობს პირველი ფული რომ გაუჩნდა, ჯარში რომ იყო. ბუკინისტებთან ხშირად ნახავთ, ძველ წიგნებს მცველი იწყავს, ამ წიგნების კითხვის დროს მოვა, მაგრამ ჯერ არა. აი ესენი ასნიშნავს, ეს რომელი წელია? 1651. დღეს ის ანაგის რიტმით ცხოვრობს, ეს მისი ცხოვრების რიტმია. ასე ააშენა ერთმა ბათუმელმა კაცმა ლამის ნახევარი თბილისი და თბილისელობაზე აქვს პრეტენზია. აკრებულო შენობა. პუშკინის ქუჩა კოლმეურნეობის მოედნამდე. კოლმეურნეობის მოედანი. ახლა წამოვიდეთ ზემოთ. გუდიაშვილი. ზემოთ სასტუმრო რიქსოსი. გალერეა. და თბილისი მარიოტამდე 3-4 შენობა ფასადები. საკმარისია მოკლედ ერთი ბათუმელი კაცისთვის, ხო? შეგიძლია თქვა და მადლობთ, მაგრამ დამშვენებელი მე ბათუმელი. ჩვევა აქვს, გარდერობში მხოლოდ თეთრი პერანგებია. ასე დადის მშენებლობებზეც. თუ პატარა პარალელს გავაკეთებთ, ასე გაიარა რთულ და დანაღმულ ველებზეც. კონკურენციებში, მუდმივ ცვლილებებში და ისეთივე სუფთა გამოვიდა და დარჩა მთავარი ღირებულებების ერთგული.